გამარჯობა მეგობრებო. აი უკვე დამზადდა ახალი პარტია ლაზერზე დაჭრილი მილკვადრატებით დეტალებში. უფრო დახვეწილი, გაუმჯობესებული, ერთნაირი. გზადაგზა შეიძლება კიდევ უფრო მეტად დაიხვეწოს პრაქტიკულობის და ვიზუალის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. ესეთები გამოდის. ესენი უკვე გაყიდულია. ეს პატარა ვარიანტები. ესენიც დაიხვეწება, უკეთესი ვარიანტები დამზადდება. აქ უკვე მაგისთვის არის რამდენიმე ვარიანტი ლაზერზე დაჭრილი და მაგასაც გაჩვენებთ. ახალ წლებს მალევე განვაახლებთ მუშაობას და შევძლებთ მოკლედ ასეთი გამათბობლების მოწოდებას. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ.